ანუ მინდა მაქსიმუმ 3 გრამი, ანუ შენ მაგი გამიკეთე, რასაც გეუბნები. ხო. ბრილიანტები მერე ნახე. თას გაგიკეთ რა გინდა ეხლა ვერ გავიგე. თუ არ მეტი რაღა. ნუ მოიყო, მაგის ძვირი არ ცოტა შოვნააცნე. ხო, მერე ეგ არის. შუამავალიც ისეც ესეც აბა მე ღადაობ ჩემზე. მე ვიცი რაც მინდა, მაგრამ ისა რა ქვია. მეტყვი აი როგორც არის და რანაირად. სამი ესე იგი, რაც როგორც მე მაგან მithქვე ერთ ნახევარია მითხრა, ნახევარს ვიდრე არის საჭირო და სამი ორი რო უთხრა არ შეიძლება რა. რა კი ორი. ხო, მაგიტო ვიძახი რა, რომ ანუ სამი რო უთხრა და მერე ფასი ასე. მითხარი ერთი რაღაც. ერთი რაღაც. კაი. კაი, всё. იმ საკითხზე გირეკავ. ხო. აბა, დავქნ. რამდენ ხანში მოგვაწვდეს? რა ვიცი, არ ვკითხავ. რაურეთ. კითხე რა? ხო. ხო და რა კითხე იცი? ხო. რამდენად შესაძლებელია ვთქვათ, ეხლა რო ავიღოთ? ხო. ხო და ერთ თვეში რომ მივცეთ. კარგი, ფული ხო? ხო, გასაკეთე, ხო. კაი, ვიკითხავ. თუ კია შესაძლებელი, სასწრაფოდ გვჭირდება რა ეგა. გასაგებია. ხო იცი მე სიტყვას რო ვიტყვი, ეგრევე შევასრულებ. კი. კარგი, ვეტყვი. პროსტა მე ეხლა იმაში მივდივარ, რა ქვია. უნდა წავიდე, მაგრამ მანამდე მჭირდება რა. სან მიდიხარ? უწმინდესი ხო წაიყვანეს. ხო. ეგ ვიცი. ჩავიდე უნდა რა. ანუ შენ წასვლამდე გჭირდება, ხო ეგა? ჰა? წასვლამდე გჭირდება, ხო ეგ? ხო. კაი, კარგი. პროსტა გადავიხდიდით, მაგრამ ახლა გზაში მჭირდება რა თანხა რა. აჰა, გასაგებია. კაი ბატონო, კარგი. ამირკვიე რა ჩემ თავს გაქცე. კაი გენაცვალე. კაი. კარგი. გქონიათ ეს დიდი რაოდენობით აქვთ ნატრიუმის ციანიდი და ეს მეორე შენ რაც დაწერე რა ერქვა რა ვიცი კალიუმ. ხო, კალიუმ ციანიდი აქვთ ძალიან შეზღუდული ანუ ძველი დარჩენილი ხვდები აღარ ხმარობენ მაგას, მაგრამ ეს ნატრიუმიც ეტყობა საქმისთვის გამოიყენება რა, ანუ მომწამლელი ჩვეულებრივი ის აქვს, რა ვიცი მე ხა. მაგრამ რა მითხრა იცი რომ მაგას თავის მოხმარების წესებიც აქვს, ანუ მოხმარების ანუ თავი რო არ დაიზიანო ეს პონჩი ხო ხვდები ანუ რა და ნუ რა ვიცი ხა. ხო და მითხრა ეს კალიუმ მე მინდოდა მაგისთვის შემეგდო ის ბაზარი რომ მეთქი 500 დოლარს მოგცემთ რაღაცა მეთქი და მერე იმას ვისებ, მაგრამ კალიუმზეო თუ წავა ვლაპარაკ მე 5000 დოლარზე ნაკლებადო გამორიცხულია და ისეც ხელი ხელშიო ესე მითხრა. 5000 დოლარზე ნაკლებად რო ძალიან შეზღუდული არის და თან კაცრად აღრიცხულ დოკუმენტ ძველი დარჩენილი აქვს ხვდები და მკითხე მე ვარგისია მეთქი, ანუ ძველი და ვადები და არა, ეგ ჩვეულებრივადო ის როგორც ის არის ნივთიერება არისო რა. ნატრიუმი არ ვიცი ახლა ნატრიუმზე მე შენ რო დამიწერე ეს ისა რა ქვია რაც მე რა ვაჩვენებ. ეტყობა ნატრიუმ, რა ვიცი ეხლა ვიცი. აქ შეიძლება იფიქრა და მოუნდა ეხლა რა ვიცი მე. მითხრა რომ ეხლა ეგო არ არის ესეთი ადვილი საშონელი და რაღაცაო და. ხელში 5000 და პრობლემა არ არის ჩამოტანის. ანუ და იმის მეთქი აი თუ 5000 დოლარს მოგცემთ მეთქი, აი ეგრევე შეგიძლია მომცეთ თქო. კი პრობლემა არ არის. ხო და აი ესეც მოხმარების წესებიც ანუ ხო. რეაქცია გვქონდეს? არა, უეჭველი აქვს. რეაქცია უეჭველი თავის შედეგს აყენებს კაცო, ეგ მითხრა. ხო და ის წყალთან ერთად აყენებს თურმე, წყალში უნდა გაიქცნეს ის ნატრიუმი, ხო? წყალთან. ეს საჭმელზე, რა ვიცი, რაზეც იქნება იმაზე რა, რა ვიცი, რაზეც არის. ყველაფერზე. ხო და ხო კი მიხვდა ეს ხო ხვდები, ანუ მეთქი ძალიან მეთქი უცხოეთისთვის მინდა მეთქი ხო უთხარი მაინც გაიგე რომ რამე არ დაეჭვებულიყო. ხო მკითხა იასნა რა ხო ვენახის შესაწამად რო არ გინდა. კი ვიციო ხო რა, არა მე უთხარი უცხოეთში უნდათ მეთქი და აი რაღაცა ძალიან შინაურულად და რამე მეთქი. ეგრევეო. დღესვე რო იყოს, დღესვე მოიტანს. დღესვე არა, მაგრამ აი ხვალ დილითვე წავა, რა არის ბოლნისის სახლი რა ბიჭო. წავა ჩანავა. შეიძლება შეც ჰქონდეს ახლა სახლშიც ჰქონდეს, არ ვიცი მე. მაგრამ არ მგონია ახლა ეგ ისე იყოს რა, ანუ აქვს რა. მოხმარების წესი რამდენად და? რა ვიცი, მოხმარების რა ვიცი მე, ხო. ისი ჩამოგვიტანთ რა. ის რითიც ჩამოიტანს, ის იქნება ისე, რომ როგორც ისა რა ქვია. დაცული იყოს რა, რომ დაზიანება არ მიიღოს, თვით დაზიანებაზე ვგულისხმობ. შენ როდის მიდიხარ? არა. გერმანიაში არ მიდიხარ? გერმანიაში მივდივარ ალბათ ორშაბათს. შაბათს. როგორ აა? ცუდად. ის მეორე ეს ნატრიუმი ყოფილა ჰაერის კონცენტრაციაზეც დამოკიდებული რაღაცა. არ ვიცი რა ჰაერის კონცენტრაციაზეც არის როგორ დაკავშირებული და დანარჩენს მე აგიხსნია ყველაფერს, პრობლემა არ არის, მაგრამ მე ვუთხარი ისე არ მომიტანო ახლა მე რო რამე დამემართოს მეთქი მე ვუთხარი არაო კაც რას მე ანუ მაგრამ იმან უნდა იცოდეო რომ ზოგადად რა რანაირად. რა ვიცი ჰაერის კონცენტრაცია და ანუ წყალში ეგეც იხსნება ჩვეულებრივად რა. ნატრიუმის ციანიდი არ არსებობს. როგორ არ არის, მაგას ხმარობენ, ა ჩაწერე მოდი დაგუგლე. სითხე არის ჩვეულებრივ ხო გითხარი სითხე არის. კალიუმი ეს რაც არის, ეს არის ძველი გესმის ძველი ის არის, ანუ ახალი არ არის. მოგიყვანეთ ნატრიუმის ციანიდი და მაგას რამდენად მოხმარებენ? დავიცადით ხო. აბა ჩაწერე და ნახე. ციანიდი. ეს ხო იყოს ის ნატრი. იყოს? კარგი. კითხე აბა, მამას რამდენად მოგვიტანს. როდის ეცოდინება? დღესვე, კაცო, დღესვე იმას ვიზავ. დაურეკავ. ხო, მაგრამ მაგას რო არ ქონდეს ისე რა, იყოს მაინც? აქვს იგივე ეფექტი აქვს ხო წერი? იგივე ეფექტი აქვს, ხო? მაშინ კი. იქ ვინები წავიდნენ ახლა შორენაა წასული, ხო? და ცასა და ისა. 12 კაცი ლოფე დიმიტრია. ხო, ეს შორენა მაინც ჩაძვრა იქა. არა, შორენა მაინც ჩაძვრა. არ მე ნატა საბრედია მაქვს შორენაზე. კაი, წავედი ერთი სიტყვით მე ახლა, გავედი, გავიქეცი. იყოს ნათლია. იყოს. ოკეი, მაგრამ ვადები ანუ უფრო რომ მერე მომიტანოს, ხო თუ როგორ ვქნათ? კითხო რა ფასი ფასი და მაგის მიხედვით გადაწყვიტო. კაი, წავედი და აბა ჩვენ იცი. ან დაყირეო თუ რა ვქნა რა გავაკეთო, გამაგებინე ერთი ფასი ხო დამერეკე ფასზე. და თუ ძალიან დაბალი ფასია. ხო. და მადარე ახლა ისე 500 მივცემთ ახლა და დანარჩენს. შევხედავ, არ ვიცი რას მეტყვი, წავა. 200 გრამამდე არისო ისა, მაგაზე კითხე, არ ვიცი. 200 გრამამდეო სადღაც. 2 მილიგრამამდე იქნება 200 გრამი არის? ორი? ხო, რა ვიცი მე რა მითხრა ხო. ის სახით ხო არა ვთქვი, მე ჩემზე ვკითხე რომ მეთქი მე რამე არ დამიზემს, არაო, არა, ფხვნილის სახით არის ეს ნატრიც რა. ფხვნილი. ფხვნილია. 3000 უნდა ესე იგი. ხო. გასაგებია რა. ნუ მაშინ გამოვაგზავნიებ რა ფულს. ხო, მელოდება ის და იმას ისავს რა ქვია რა. როცა ვეტყვით მოიტანს, ხო? მოკლედ მოიტანს, პრობლემა არ არის. რაღაცნაირი. გასაგებია. ხო, რამე ხო არ კითხა? არა, იმი. პროსტო გარანტია მინდა რომ მოქმედი იქნება და. მთავარი შაქარი და ან პირდაპირ არ განიიტრავდეს. მე ვიცი რომ შაქრით იიტრავდება. ხო. ან ბევრ შაქარს თუ ჭამს, ან ტკბილს ან რაღაცა, ეგ მაშინ ვინც არის მე მგონი ის საერთოდ არ ჭამს ტკბილს, ერიდება რა მაქსიმალურად. 13 დოლარი და ხოლო ხელში. რატო?. რა ვიცი, მე არ მკიდია. დარჩეს მე. ვინ დაადგინეს რომ? ვერც ვერავინ დაადგინეს რომ მაგას. ექსპერტიზა? ხო. როდის მომიტან ფულს რომ მივცე? გაურეკავ და ვეტყვი გამომიძრანეთ მეთქი და რა უკანია შემძლეობა და დღეს კეთმა გადამაგდო რა. მე მიფრინავდი დღეს ხო დაფრენილიყავი და მითხრეს რომ მოგცემთო 3 საათზე ფულსო გასაფრენად. ფული აღარ მაქვს, მაგრამ ვერ მივდივარ და იქ გერმანიაში ვერ გადავიდე. ჩემი ხელი ჭირდება მაგათი და. აბა. დედა უნდა უდირო. პროსტა ასაკი არ მიწვევს ხელს ხო? არა, თუ არ პატარა. პრეტენზია გამოაცხადება, კი. ბევრ რაღაცაზე მაქვს პრეტენზია, მაგრამ ჯერ თავს ვიპარე. არა, ეგ კაი, მაგრამ ეხლა ძალიან დელიკატური თემა უნდა შვებ ხო და აი კაი ეს მოგვარდა ეხლა ეს მე რა აქედან მე? შენ რა? ხო, აი მე რა, ხო სამომავლოდ როგორც იძახი ბრილიანტები და ესა და ისინი იქნება და ეს მე რა? იქნი ესე თავის დაქნევა მარტო არ არის ახლა იცი ბოდბეში გამიშვი ეპისკოპოსს გათქვა. არ ხო? ხო. ხო, კარგ ადგილს დაიკავე. ბრძოლა ხო იცი? ხო. ხო, ეგ დავარი, ხო. მე ესენი იბრძვიან რომ მე მოვხდე იქ. სადა? შიგნით რაღაც თანამდებობას. საპატრიარქოში. ხო, არა, რამდენი თანამდებობა გინდა მამაო? ქონებაში ხო ვარ. ხო. ჩემ ქონება არ გვაწყობს რა. ქონება ეს ისეთი თემაა რა. ეს იყო იმისთვის, რომ იქ შევსულიყავ. ხო. ჩვენ მე წავალ ბოტკოველის ადგილზე. ან შომენას ადგილზე. ან მამა დავითის ადგილზე. უფრო პირველი რიგში მამა დავითის ადგილზე. მამა დავით რო ხოხեց ისაა? არა, ჭინჭარაული არ ჩანს, მაგრამ პატრიარქს რო უდგას სულ უყარს. აჰა. მისი ძმა ჯვრის მონასტრის წინამძღვარი. ლოთი. ლოთი, აჰა. მაგაზე შეგიძლიათ დაწემოთ. რომ ვითომ სანდო ძმარო მოგაწოდათ ინფორმაცია, რომ ჯვრის მონასტირში ლოთობა წინამძღვარი და მისი ძმა არის ესე და ეს ჭინჭარაული. ჭინჭარაული. შორენას სად უშვებთ? შორენას მარილზე. სადა? მარილზე. ანუ შენ შეიძლება შორენას ადგილზე წახვიდე? და მე სად წამიყვან? არ იძახი, აი შეხედე რა, მე ამ ხელას საქმეს გიკეთებ, მე იმას ვდგევარ რა ქვია აქ და იმას არ მეუნები. შენ ჩემს გვერდით იქნები. საქმეზე ჩატარებული კომპიუტერული ექსპერტიზის შედეგად, ბრალდებულ გიორგი მამალაძის კუთვნილი მობილური ტელეფონიდან ამოღებულ იქნა მონაცემები მის მიერ დათვალიერებული ვებგვერდისა და ინტერნეტში მოძიებული ინფორმაციის შესახებ. 2016 წლის 27 დეკემბერი, ღამის პირველი საათი და 44 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით ეძებს ინფორმაციას ციანიდის შესახებ. იგი საძიებო გრაფაში რუსულ ენაზე წერს სიტყვას ციანისტი. აღნიშნულის შემდეგ ბრალდებული გიორგი მამალაძე მოძებნილი ინტერნეტ გვერდებიდან ირჩევს ვებგვერდს Wikipedia და ეცნობა იქ განთავსებულ ინფორმაციას სათაურით ციანიდ კალია. 2017 წლის 7 იანვარი, 18 საათი და 23 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით კვლავ ეძებს ინფორმაციას ციანიდის შესახებ. ამჯერად იგი საძიებო გრაფაში უთითებს სიტყვებს ციანისტი კალი. 2017 წლის 12 იანვარი, 20 საათი და 45 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით სიტყვების ციანისტი კალის გამოყენებით კვლავ ახდენს ციანიდის შესახებ ინფორმაციის მოძიებას. იგი ისევ შედის ინტერნეტ-ენციკლოპედია ვიკიპედიას ვებგვერდზე და ეცნობა იქ განთავსებულ ინფორმაციას სათაურით ციანიდ კალია. 2017 წლის 18 იანვარი, ღამის 2 საათი და 28 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე საძიებო სისტემა Google-ში სიტყვების ციანისტი კალის გამოყენებით კვლავ ეძებს ინფორმაციას ციანიდის შესახებ. ამჯერად მოძებნილი ინტერნეტ გვერდებიდან იგი ეცნობა ვებგვერდზე atravlenia.net განთავსებულ სტატიას სათაურით ციანისტი კალი, действие на человека, симптомы отравления. 2017 წლის 19 იანვარი, 18 საათი და 9 წუთიდან ბრალდებული გიორგი მამალაძე ვებგვერდზე atravlenia.net განაგრძობს ინფორმაციის მოძიებას ციანიდის შესახებ. იმავე დღეს 20 საათი და 17 წუთიდან। საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით ამჯერად ქართულად სიტყვებით ციანიდის კალი ეძებს ინფორმაციას შხამიანი ნივთიერების შესახებ. შემდგომ განაგრძობს ძებნას რუსული სიტყვებით ციანისტი კალი და კვლავ ეცნობა ინფორმაციას ვებგვერდზე Wikipedia. 20 საათი და 20 წუთიდან Google-ის საძიებო სისტემაში უთითებს სიტყვებს კალიუმის ციანიდი და მოძიებული ვებგვერდებიდან ეცნობა ფორუმ ჯიზე და ამბები ჯიზე განთავსებულ ინფორმაციებს ციანიდის შესახებ. ეს ციანიდი არ არსებობს. როგორ არ არის? მაგას ხმარობენ, ა ჩაწერე, მოდი დაგუგლე. სითხე არის თუ მე ხო გითხარი სითხე არის. კალიუმი ეს რაც არის, ესე ძველი, ეს ძველი ის არის, ანუ ახალი არ არის. მოგიწევთ კალიუმის ციანიდი და მაგას რამდენად მოხდა? დავიწყდით ხო. აბა ჩაწერე და ნახე. არის ციანიდი. ეს ხო იყოს ეს ნატრი. იყოს? კარგი. კითხე აბა, ამას რამდენად მოგიტანს. მოდი დღესვე მინდა. დღესვე, კაცო, დღესვე იმას ვიზავ. დაურეკავ. ხო, მაგრამ მაგას რო არ ქონდეს ისე იყოს მაინც? აქვს იგივე ეფექტი აქვს ხო წერია. იგივე ეფექტი აქვს, ხო? მაშინ კი. 2017 წლის 4 თებერვალი, 16 საათი და 28 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე ირაკლი მამალაძესთან შეხვედრისას საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით ეძებს ინფორმაციას ამჯერად ნატრიუმის ციანიდის შესახებ. იგი საძიებო გრაფაში რუსულ ენაზე წერს სიტყვას ციანიდ ნატრია, ათვალიერებს ნივთიერების სურათებს, ეცნობა ინფორმაციას ვებგვერდზე Wikipedia და რწმუნდება კალიუმისა და ნატრიუმის ციანიდების იდენტურ მომწავლავ ეფექტში. იმავე დღეს 4 თებერვალს ირაკლი მამალაძესთან შეხვედრიდან დაახლოებით 2 საათში 18 საათი და 47 წუთიდან ბრალდებული გიორგი მამალაძე კვლავ ეცნობა ინფორმაციას ნატრიუმის ციანიდის შესახებ, რის შემდგომაც 18 საათი და 50 წუთიდან საძიებო სისტემა Google-ში წერს სიტყვებს პატრიარქის არჩევის წესი და ვებგვერდზე ორთოდოქსი ჯი ეცნობა საქართველოს ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის მართვა-გამგეობის დებულებას. 2017 წლის 5 თებერვალი, 11 საათი და 39 წუთი. ბრალდებული გიორგი მამალაძე ვებგვერდზე ორთოდოქსი ჯი კვლავ ეცნობა ინფორმაციას პატრიარქის არჩევის წესის შესახებ. ბრალდებულ გიორგი მამალაძის ხელნაწერი ფურცელი წარწერით კალიუმ-ციანიდი, რომელიც შხამიანი ნივთიერების მოძიების პროცესში გადასცა მოწმე ირაკლი მამალაძეს. ბრალდებული გიორგი მამალაძე პროგრამა WhatsApp-ის მეშვეობით ტექსტურ შეტყობინებებს უგზავნის ირაკლი მამალაძეს და ინტერესდება გაურკვია თუ არა ციანიდის მოძიებასთან დაკავშირებული საკითხი.